fichier sur l'ordinateur. Il n'y a pas de souci. Chemi gada sahetidan me ase khedavdi ro uamravi puli ikharjeba es puli midis am chinonigebis jibebshi da chvenande modis kapikebi ragats da kalbatoni kiri aris khudadobis direktoris amgunal darkshi es kalbatoni aris adamianebis modzuli albat ra ert avantos ven nakhavt ro vinen rame argi tkvas am adamians ამათ ხელში არის ეს წლები არის და არის 70% უშედეგო ნამდვილად რჩება ხალხი. უმეტესობა იხოცება, დანარჩენები კიდე ასე ევროპაში მოძმოდებული არიან და არ მარტო საფრანგეთში. ანუ მე გამოხდეთ აქ შეგეძლიათ თქვა რომ გადარჩით. თითქმის 100%-ით აი უკვე სამი წელია მეტია უკვე ხალხი მოდის და უკვე ბევრმა ბევრი დარჩა კიდეც აქ ოჯახები ჩამოიყვანეს და ცხოვრობენ. როგორც საგარეო საქართველოში სეგის წეგვილის მენი არაფერ მეველოდათ. იქ იმ მომთხრა 50 წელს უკან დავამარცხდო ეს ბაქტერია. მე ადამიანურად მწვენია დედასაც ახლა ისეთ მდგომარეობაში მოვდივართ აქ და ისეთი რამ ესმით ამ ხალხს რომ უკვირთ რა უკვირთ რომ ამ და ასე დონემდე როგორ მიყავთ ავანტყოფები ტუბერკულიოზი ევროპაში აღარ არის თითქმის და ჩვენთან ეპიდემია ფაქტიურად ოსტატურად ჩქმალავენ ყველაფერს ფასადურად არის ყველაფერი გაკეთებული ხუდადოზე და აბასთუმანში ისიც არ არის რომ მიხვიდეთ ნახოთ რა დღეში როგორ პალატებში წვან ავანტყოფები საღორი არის რა პედაპირ საღორია ეს ზუსტად მეც ვერაფერს ვერ დაარქვიქაურ. ეს ყველი თანამშრომელი წავიდნენ ამას თქვენ ნახო. საშინელ დღეში. ამას თქვენ საშინელ დღეში. ახლა მშიერი ავანტყოფები. არ ვიცი იმის, მე ფიზიკურად არ შეიძლება მის ატან ადამიანი ვერ იყოს ფიზიკი. ტოქსიკური არის ყველა ზამალი და კვებავა. კვება კიდე იქ არ არის. რომ მოგვარ. კიდე მეორე სამყაროში 12-13 არიან. კიდე აგერ ახლოს სამყაროს 3 იქ არის. ლიონში არიან ეს საფრანგეთში ჩამოვიდი 1 წელს უკან. წელიწადი და 2 თვეა, სადღაც იმის გამო რომ მიკურნალა ტუბერკულოზზე. წელიწადია რაც მკურნალობ აქ საფრანგეთში და საქართველოში არანაირი სამ ქონდა პირობები რომ მეკურნალა. არც წამლები იყო ისეთი რაც აქ საფრანგეთშია, არც პირობები, არც არანაირი შედეგი. ორი წელიწადი მეკურნალი ფაქტიურად საქართველოში უშედეგოდ. სამი თვის უკან გავიკეთე ოპერაცია. ანუ აქ რო ჩამოხვედი მიგიღეს? კი, აქ მიიღეს გამწეს მკურნალობა. ამ საფრანგეთში კი, ამ სამყაროში. კი. სანატორიუმშიც ვიყავი 2 თვე. ვისვენების სანატორიუმში კურნალობთ. ანუ კურნალობა? კურნალობა, რა თქმა უნდა, შედეგი მაქვს 100%-ია. Allez, c'est moi, je vais dire.
დავანტყოფილა უკვე 20 წლის, მაგრამ მაშინ ვიკურნალე 90-იან წლებში. Ну, შედეგი მაინც გამიჩერდა ეს პროცესი, მაგრამ ეგერ თავი გამახსენა თითქმის 18 წლის მომდევნო. Და მკურნალობას რასაც გავდიოდი, ფაქტიურად არანაირი შედეგი რო არ ქონა. Да შედეგი რა მხრივ გაძლევენ წამალს, მაგრამ ყურსიკით შენ თვითონ გესმის ექიმის ნათქვამი, რომ იმ წამლის მიღება შენთვის ფაქტიურად არანაირი აზრი რო არ აქვს და დღითი დღე ელოდები იმას, რომ უარესობისკენ და საერთოდ უკვე იმაზე ფიქრობ, რომ შეიძლება ტანჯვითაც მოგვიდეს. Ანუ აქ ჩამოყვედი და მიგიღეს? აქ ჩამოედი მე ხლა ამათთან, მე მადლობისა და ხედის მოხრის მეტი არაფერი მეტი, იმიტომ რაც მე აქ ფაქტიურად ყურადღება დავინახე და აგერ ერთი თვე აქ წევარ და შედეგს ავხედაო ჩემ მხრივ, გამოჯანმრთელების მხრივ, ყველანაირი ყურადღება რო ანალიზის მხრივ, მე ალბათ ცხოვრებაში ამდენი ანალიზი ერთბაშად ჩემ ოჯახის წევრს ყველას არ ჩაუტარებია, რაც მე აქ ანალიზებსა და გამოკვლევებს მიტარებენ, რომ რაღაც გვერდითი ეფექტები არა ქონდეს სამას და ნორმალურად რო იყოს ხოლმე. შედეგსაც ვატყობ და ვხედავ, იმიტომ რომ რეალურად აქ ჩემი ძმაც იწვა და იგეთი სახის ჩხირი, რომ ჩვენთან ფაქტიურად ჩათვალეს, რომ ოპერაციაც არ უშველიდა და გადადებული იყო, მაგრამ აგერ უმკურნალეს და შედეგი რაც მე დავინახე, ეხლა გაგზავნილი ყავთ უკვე გადააგზავნეს სანატორიუმში, სადაც დანარჩე რეაბილიტაციას გადის ოპერაციის მე. შედეგი ისეთი, რომ ოპერაციამაც ნორმალურად ჩაიარა და თვითონაც ჯანმრთელობის მხრივ რო დღესდღეობით რასაც ახედავთ, რომ უკეთესობა. და საქართველოში მე რაც დავინახე და რა სიტუაციაც იქ იყო, რომ პაციენტი კი ხარ, გაძლევს თითქოს იგეთი სახით წამას, რომ ის თავის ვალდებულებას იხსნის ამით, რომ შენ ხო იქ რაღაც პროგრამაში გაწევრიანებს, მაგრამ იმ მკურნალობას რო ფაქტიურად აზრი არ აქვს.